მოგესალმებით ეთერში აპირველების 3 საათზე ახალამბებს ნატა ქაჯაია გააგაცნობთ. ბოდბელი ეპისკოპოსი ევროკავშირის წინააღმდეგ მეუფე იაკობი პრაქტიკულად ამბობს რომ ევროპის სახელმწიფოებს საქართველოში რევოლუციის მოწყობა უნდათ. ვადებს ნუგვი წესებთ როცა შევძლებთ მაშინ შევასრულებთ 12 რეკომენდაციას. თქვა ქადაგებისას ხელისუფლებასთან დაახლოებულმა სასულიერო პირმა. Ეს ყველაფერი არ არის. მეუფე იაკობის სამიზნე იყო დღეს უკრაინის ხელისუფლება და დავით არახამია. ბრუდელმა კრიტიკის ქარცეცხლში ომში მყოფი ქვეყნის ლიდერები ამჯერად მიხელ სააკაშვილის დაცვისთვის გაატარა. Უფრო კონკრეტულად რა თქვა ბოდბელმა ეპისკოპოსმა საკვირაო ქადაგების დროს სოფონიაური მოგუყვება. Მეუფე იაკობმა ტრადიციულად დღეს საკვირაო პირველ ლოცვა შემდეგ უკვე ქადაგება მის ეპარქიაში აღავლინა ბოდბის მონასტრის ამბიონიდან. Ტრადიციულად მეუფე იაკობმა დიდი დრო დაუთმო პოლიტიკურ გზავნილებს. ნახევარი საათის განმავლობაში ქადაგებდა სინოდის გავლენიანი წევრი მრევლის წინაშე და ამ ნახევარი საათის განმავლობაში ის პრაქტიკულად საუბრობდა პოლიტიკაში და პოლიტიკაზე, ასევე საგარეო პოლიტიკაზე, აკრიტიკებდა დასავლელ პარტნიორებს, ევროკავშირს. ერთის მხრივ სინოდის გავლენიანი წევრი საუბრობდა ევროკავშირში გაწევრიანების სიკეთეებზე, თუმცა მეორეს მხრივ წუხარებით აღნიშნავდა იმას, რომ კონსტიტუციაში ნატოში გაწევრიანების შესახებ ჩანაწერი საერთოდ არ უნდა გაჩენილი ყო. Ვინაიდან საქართველოს დასავლელი პარტნიორები ნაცვლად იმისა, რომ დაეხმარონ წინსვლაში ისინი ხელს უშლიან განვითარებაში. ირიბად დაადანაშაულა პრაქტიკულად სტრატეგიული ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორები სინოდის გავლენიანმა წევრმა ერთგვარი რევოლუციური სცენარის შექმნაში შეხო მარტში განვითარებულ მოვლენებს საზოგადოება, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების მართლობამ გააღიზიანა, რუსულმა კანონმა გააღიზიანა, თქვა რომ ისინი რევოლუციურ სცენარს აწყობდნენ, რაც არ გაუვიდათ და ირიბად მიანიშნა იმაზე, რომ დასავლეთი კვლავ გეგმავს შემოდგომაზე გარკვეული რევოლუციური სცენარის განვითარებას საქართველოში. Მინდა მიმართო ევროკავშირს და ევროპარლამენტს, რა საკეთებთ? Როგორ გვექცევით? Ჩაიწერა ჩვენთან კონსტიტუციაში, ვფიქრობ, რომ არ უნდა ჩაიწერათ, მაგრამ ნატოში და იმაში გაწევრიანებაზე და რა ქვია ევროკავშირში, ხო? Და რა ხდება? Რისთვის იყენებთ ევროკავშირში გაწევრიანების იდეას, ხო? ორჯერ რამის რევოლუცია მოგვიწყვეთ და რის გამო? 12 დავალებას ჯერ გვაძლევთ, თქვენი ბავშვები ვინ არიან, ხო? Და თუ დავალებას გვაძლევთ, დაგვაცადეთ და როცა აღვასრულებთ, ხო, ვადებს რატო მიწესებ? შემოდგომაზე იმიტომ მიწესებ, რომ კიდე რევოლუცია მომიხდინო? Თუ ჩემი პარტნიორი ხარ ევროკავშირს მივმართავ, ხო? Tu ar mehmarebi, ho? Ucrainas როგორც ეხმარება დღეს ნახევარი მსოფლიო, ხო? Ხელს მაინც ნუმიშლი რა. Როცა მზად ვიქნებით. Машин შევალთ იქ, სადაც საჭიროა. Tu arada, ho? Rato gvibrazdebit. Chemo dgoma akhlovdeba da chvens movemzadebit, ra isin tvemzadebian chvens akhalgazdebs. Ureven kholme imas, ra sor orientis, ureven, ho? Ჩვენ არავის არ დავანებებთ, რომ საქართველო ისე ვიღაცების ხელში ჩააგდო. Ეს ხომ რუსეთს უნდა, რომ საქართველო არ განვითარდეს და ევროპელებს მიმართავ რა, ვის ემსახურებით? რუსეთის გარდა ვის ემსახურებით თქვენი მაგსაქციები? Ბოდბელ ეპისკოპოს ერთგვარი ტრადიცია ჩამოუყალიბდა ყოველ საკვირაო ქადაგებაზე მრევლს შეახსენოს მიხეილ სააკაშვილის მმართველობის პერიოდი, ასევე ის დღესაც შეეხო ომში მყოფი ქვეყნის ლიდერებს, ვოლოდიმირ ზელენსკის, დავით არახამიას და კრიტიკის ქარცეცხლში გაატარა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი ხშირად აკეთებენ განცხადებებს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის ირგვლივ და ითხოვენ ტრადიციულად მის გათავისუფლებას. Მან შეახსენა უკრაინის ლიდერებს, დავით არახამიას, ვოლოდიმირ ზელენსკის, რომ საქართველოს შიდა საქმეებში აღარ ჩაერიონ. აი, ვინ ეკითხება უკრაინას? არახამიაზე ვიძახი, ხო? ვინ ეკითხება უკრაინას ჩვენ საქმეებში, რომ ასე ერევა და სააკაშვილია საქართველო? სააკაშვილია საქართველო მითხარით რა? იანუკოვიჩი რო ყავდეთ იმას დაჭერილი, ეთქვია რომ იანუკოვიჩი გაუშიო? აბა ქართველი იანუკოვიჩზე რატო გეუბნებიან რა, მაინც და მაინც გაუშიეთ, თორე ასე და ისე, ხო? იქ არის ერთი იანუკოვიჩი, აქ მეორეა და შეიძლება ამას უფრო მეტი დანაშაული აქვს, იმას აღარ შეუძლია ქვეყანას რამე გაუხუჭოს და ამას სამწუხაროდ, ხო? თვითონ საჭმელს არ ჭამს, თავსაც არ იკლავს რა, იმდენ ჭამს რომ მერე სამარცხვინოთ აჩვენოს ისა რა გეგონება,
ან განდი იყოს ანისა რა ქვია მანდელა მიხედავთ ჩვენ საქმეს მოიქცეს მიშა წესიერად პატიებად ხო სიმხავს რა ვინც მაგაზე გამწარებულია ხო მაგის გამოშვება ეხა ერთ რომ უნდოდეს ამდენი ხანი ვინ გააჩერებდა ხო ხომ გამოიყვანენ აქამდე ხო ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სინოდის გავლენიანი წევრი ამბიონს იყენებს პოლიტიკური განცხადებებისთვის, მრევლს მოძღვრავს ანტიდასალური გზავნილებით და შეახსენებს მუდმივად ტაძარში მყოფ ათობით მრევლს ყოფილი ხელისუფლების მიერ გაკეთებულ საქმეებს. მადლობა სოფო, სოფონიაური იყო პირველების პირდაპირ ეთერში. Alexandre Lukashenko ამტკიცებს, რომ პრიგოჟინს პოლონეთზე უნდა თავდასხმა. ეს ამბავი ბელორუსის ლიდერმა პუტინთან შეხვედრის შემდეგ გამხილა. Ლუკაშენკოს ცნობით ვაგნერის დაქირავებული მებრძოლები მას მოსვენებას არ აძლევენ. ბელორუსის ავტორიტარმა მართველმა პეტერბურგში ჩაიტანა რუკებიც. Რუს დიქტატორს აჩვენა პოლონელი სამხედროების საზღვარზე გადაადგილების მარშრუტი. Არის თუ არა ეს ღია მუქარა? Ამას ოფიციალური ვარშავა სავარაუდოდ უახლოეს საათებში გამოეხმაურება. Ma adamisma mokavshire Lukashenkom dakhurul molaparakebebze imsjeles Ukrainis kontrshetavazets Putin imas chavardnil operatsias uzodebs Liza Lasareishvili gvetqis Putini Lukashenkos shekhvedris shesakheb upro mets Liza pirdapir eterishi khar Prigojinis ordghiani ajanqebis shemdeg or diktator shoris es pirveli shekhvedra iqo amitom interesi sakmaod didi iqo mat saubartan dakavshirebit im sajaro ganzkhadebebtan dakavshirebit romelsats Vladimir Putini da Lukashenko gaaketebnen mati shekhvedris randomime tsuti iqo sajaro medias khonda upleba rom gadaego raze saubrobden isini da randomime mishnolovan mouvlenaze mat martlats gaamakhules quratkheba Vladimir Putini amtkitseps rom qolaperi gegmis mikhedvit midis ekonomik კურის ზრდა არის ბელარუსიაშიც და დაგეგმილი არის რომ შეინიშნოს რუსეთშიც თავის მხრივ კი ლუკაშენკო ამტკიცებდა რომ პრიგოჟინის აჯანყებულ გუნდს ძალიან უნდა რომ პოლონეთს თავს დაესხას და მათი შეჩერებაც კი უჭირს ჩვენი ყველა გეგმა ხორციელდება და იმაზე უკეთესი ტემპითაც კი ვიდრე ველოდით. Მინდა აღვნიშნო როგორც რუსეთის ისე ბელორუსის ეკონომიკის კარგი მდგომარეობა. Ჩვენ გვაქვს ოდნავ დაბალი მაჩვენებელი, მაგრამ ასევე კარგი მაჩვენებელია ეს ჩვენთვის. Იმედი გვაქვს ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი 2%-ზე მეტი იქნება. ვაგნერის მიერ დაქირავებული მებრძოლები მოსვენებას არ გვაძლევენ. Მათ დასავლეთისკენ დაძრა სურთ. Ამბობენ, მოდი წავიდეთ ექსკურსიაზე ვარშავასა და ჟენევაში. Vladimir Putin ma kidev ertkhel gamoiqena sajalro platforma imis satkmelat rom Ukrainas didi danakargi aks omis daqebis pirlive dghidan man tkva rom 26000 gadaacharba ukraineli jariskatsebis danakargma tumsa gansakutrebulat mzime vitareba dakhiravebul jariskatseb shoris utsxo kveqnis mokhalakheb shoris romlebits Ukrainis territoriis dasatsavat ibrzvian Vladimir Putin ma tkva rom sisulelia is rasats aketeben utsxo kveqnebi romlebits Ukrainas ekhmarebian radgan mat ar akt arts Strategia da arti mi შესაძლებლობა რომ რუსეთ დაუპირისპირდნენ. Сложный поиск согласия народов, лидеров. Კონტრშეტევა არ არსებობს. Ის არსებობს, მაგრამ ჩავარდა. Спецоперацияში განსაკუთრებით დიდ დანაკარგებს თავიანთი სისულელეების გამო უცხოელი დაქირავებული მებრძოლები განიცდიან. Იმ ქვეყნების საზოგადოებამ, რომელთა მთავრობები ხალხ საბრძოლო მოქმედებების ზონაში აგზავნიან, უნდა იცოდნენ რა ხდება იქ. Vladimir Putinis da Alexandr Lukashenkos shekhvedra Sankt-Peterburgshi 2 dghis ganmalobashi gagzalda. Es Liza Lasareishvili iqo madloba Liza. Ჩამონგრეული გუმბათი, განადგურებული საკურთხეველი და დამწვარი ხატები, უმძიმესია კადრები, რომელიც ოდესიდან ვრცელდება. საზღვაო ქალაქზე ავიაერიში რუსმა ოკუპანტებმა გამთენიისას მიიტანეს. ქალაქის ყველაზე დიდი მართლმადიდებლური ტაძარი სერიოზულადაა დაზიანებული. ცოტა ხნის წინ დაბომბილ ფერიცვალების ტაძარში უკრაინელები გამოჩნდნენ და ეკლესიის დასუფთავება დაიწყეს. ოდესაზე რუსეთის იერიშს მოყვა მსხვერპლი, გარდაცვლილია ერთი და დაშავებულია 22 ადამიანი. დაჭრილებს შორის 4 ბავშვია. 1794 წელს აშენებულ ეკლესიაზე განხორციელებულ თავდასხმას გამოეხმაურა ვოლოდიმერ ზელენსკი. უკრაინის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ფერიცვალების ტაძარზე დარტყმას აუცილებლად მოყვება პასუხი და ის იქნება საგრძნობი.
Ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის გენერალურმა მდივანმა ვოლოდიმირ ზელენსკის თხოვნა დააკმაყოფილა და ნატო უკრაინის საბჭოს ხდომა მოიწვია. Შეხვედრა ელჩების დონეზე 4 შაბათს 26 ივლისს ჩატარდება. Მოლაპარაკების დროს განხილვის თემა იქნება უკრაინაში ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები და შავი ზღვის გავლით მარცვლეულის ტრანსპორტირების საკითხები. Მარცვლეულის შეთანხმებიდან რუსეთი გასულ კვირას გავიდა. Აგრესორის სახელმწიფოს თავდაცვის სამინისტრომ დაანონსა, რომ უკრაინული მარცვლეულით სავსე გემებს თავს დაესხმევიან, რადგან ამ ხომალდებს კრემლი იარაღის მატარებლად განიხილავს. Good afternoon. Сидеталеги можно оприлюднити. Შაუზღვაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით კიევი ნატო უკრაინის საბჭოს მოწვევის წინადადებით გამოვიდა. ბატონ სტოლტენბერგთან მარცვლეული დერეფნის განბლოკვისთვისა და მყარი მუშაობისთვის ჩვენი ნაბიჯები განიხილეთ. ჩვენს თანამშრომლობაში ახლა უმაღლეს დონეზე გადავედით, უკრაინა ნატოს საბჭოს დონეზე და ამ მექანიზმმა შესაძლოა იმუშაოს. იენ სტოლტენბერგს წინადადებით მიმართე დაუყოვნებლივ მოვიწვიოთ ასეთი საბჭო შესაბამისი კრიზისული კონსულტაციებისთვის. Უახლოის დღეებში შეხვედრა შედგება ნებისმიერი დესტაბილიზაცია ამ რეგიონში, ჩვენი საექსპორტო გზების მუშაობის მოშლა გამოიწვევს პრობლემებს შესაბამისი შედეგებით ყველასთვის მსოფლიოში. Რა მიზეზით ვერ შემოდის საქართველოში კრიტიკული მნიშვნელობის მედიკამენტი? აქოტრომპლაზით დაავადებული ბავშვების მშობლები პრემიერს და მის გუნდს სხვა კონკრეტულ ვადას მისცემენ. Მთავრობა მოახლოეს საათებში უნდა თქვას, რომელ რიცხვში და რომელ თვეს შემოვა მოზარდებისთვის წამალი. Ამ დრომდე ვერავინ გაიგო, დაწყებული აქვს თუ არა თბილის მოლაპარაკება მედიკამენტის მწარმოებელ კომპანიასთან. Გვანცა ჩხიკვაძე განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. Გვანცა პირდაპირ ეთერში ხარ. Ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები შიშობენ იმას, რომ პრეპარატ ბოზორიტიდის შემოსვლა და დანერგვა ჩვენს ქვეყანაში გადაიწევს და ვერ მოესწრება სექტემბრისთვის, რადგანაც თუ სამინისტრომ წარმოებელ კომპანიასთან ერთად მზად არის, რომ ბოზორიტიდი სექტემბერში უკვე დაინერგოს, ამ შემთხვევაში დღეს უკვე მშობლებმა მათი განცხადებით უნდა იცოდნენ თარიღი იმისა, თუ როდის შეძლებს საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო შემოიტანოს და დანერგოს ჩვენს ქვეყანაში პრეპარატი. დღეს მშობლები არიან გაურკვეველ ვითარებაში, რადგანაც არ იციან პრეპარატის მიწოდების თარიღი. ამიტომ სპეციალისტები ამბობენ, რომ ჯანდაცვის სამინისტრო ძალიან სწრაფად, ფაქტობრივად ელვის სისწრაფით ახორციელებს ცენტრი რეგულაციებს სფეროში და ამ დროს ამავე სისწრაფეს ვერ იჩენს იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ბავშვების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. მშობლები ამბობენ, რომ არ გაჩერდებიან მანამ, სანამ კონკრეტულ თარიღს არ მიიღებენ, თუ როდის შემოვა ბოზორიტიდი, რადგანაც აცხადებენ, რომ მათი ბავშვების ჯანმრთელობა არ იცდის და პროტესტი იმიტომ შეწყვიტეს, რომ პრეპარატი მიეღოთ არა უგვიანეს სექტემბრისთვის. Ratom malaven vadebs, ratom ar aris ragatsa deadline, ratom ar arsebobs da ratom aritsis mshobelma rodis shemodis. Tu septembershi unda shemovde da septembramdes tvena khevari darcha, mashin rato arambobe, rato ar asajaroben dros. Akhedan gamomdinare mevtulero me isets drois gatsavis ert-erti protsesia da rats aris daushobeli. Meba ibozon da davqovnobli bavshos miatsodon preparati, romelits mat martlots rom sasitsotskhot chirde. არ ვიცით შემოვა თუ არ შემოვა მედიკამენტი სექტემბერში. ძალიან საერთოა, თუ აი მეტყვი, აქ დასამალი არაფერი არ არის, კომერციული საიდუმლოება შეიძლება იყოს ფასი, შეიძლება იყოს შეღავათი, მაგრამ არ შეიძლება იყოს მოწოდების თარიღი. იძახიან ფული გვაქვს, მაშინ აი ეს პროცესები კიდევ პარალელურად უნდა მიდიოდეს და რატო ხდება ესეთი გაუგებრობა და ესეთი საიდუმლოს გრიფი, რატო ადევს ამ თელ პროცესს, ჩემთვის რეალურად გაუგებარია. დააგებინონ მშობლებს, რა მოხდა, რა დონე, რა ეტაპზეა მოლაპარაკებები ბიომარინის კომპანიასთან, ამ შემთხვევაში წამლის წარმოებელ კომპანიასთან, როდის შემოდის ეს წამალი და როდის შეძლებენ ბავშვები მიღებას? იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვა რაღაცა არის გასაკეთებელი იქამდე, სანამ წამალი შემოვა და ეს კონტურები ჯერჯერობით არ ჩანს და ეს არის ძალიან საფუძვლიანი განგაშის საფუძველი მშობლებისთვის. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციაზე დაყრდნობით, წამლის წარმოებელ კომპანია ბიომარინთან მოლაპარაკებები აქტიურ ფაზაშია მიმდინარეობს, თუმცა ამ მოლაპარაკებების დეტალები არის სწორედ კონფიდენციალური ნაწილი. თუმცა მშობლები ამბობენ, რომ ისინი არ ითხოვენ განმარტებებს და ახსნებს ფასთან დაკავშირებით და დეტალებთან დაკავშირებით. ისინი ითხოვენ მხოლოდ თარიღს, თუ როდის შეძლებენ მათ ჩვილებს მისცემ პრეპარატი, რომელიც ამ დროისთვის, როგორც ემას, ასევე FDA-ს მიერ არის აღიარებული. ამიტომ ხვალ თერთმეტ საათზე მთავრობის
administrația este nacolizis diagnozis cu ne paușe biste de bise gangebo briefing stamar taven. Madloba Guanța, pirule biseterși Guanța, Chicoadze, sau Brobda. Ișuiați dava de bism cone baușo, bism curnalo protocolii oțiului sam de unde dam chițe bulico. Am ișem de gdaiți că buda procesii romelit sam lizgamu că ne basc zazga uxni de ciunscu ranași. Dat că mult vadeb ce andați să ministrom gade ațila. Tani se rom șoble bisac miscurșițke iarcea. Șoble bisac îmi se fospiră băbis darvova și am helen. Pirueli piroba egi horo, sector bistuistuis, sau arodoc, șemotgom istuistuis, după unde mi-e hot baușeps. Țamali. Ese rom cianul deba, pe este bate, cian claus baușebi, pe tot ce mete tot ce trebuie să le iar, da, matus tuteuli, tu, tuteuli, cuidați, zalian mișun rovali, iar țamas, efecti conde. Sau cu avelia, cueni, pedi, am baușebi, smumavali, cueni cu zalian, și șoptrom, ar mohtes, ise, droși, ca ze, oar, adgan, ca cam suam, rau, imagaliti, amit om, cueni ca dau, zopetrom, cu altă tmeța, ze, ca umartot, prefinkim, șoblema, ian vași, rați în conda, Și informația biomarinta, dar mă pare că e pe și o să am tripo a iahlat și give informația. Arce ce am tovat și arce ve guevit, plat condat salian pe rigoni rulivada, imistusum, medicamente septembrie și șemosul o să capul și am tam ca cerebaris armă udgenile. Arana ira dar tulianu cu ero. Sacmis curși, ceaba, enon, rodistai niște basapcioa. Ce bate ce era septembrie am desfer mese? Iți trăiți, răgăm ce se trebuie, răgăt naivet, unde obloba miște, ba, tu pasuchi ikneparo, ari ikneba, tamali, sîți vei sârșe cușine bieda, sîți sârșe cușine ba, tu ai nișule bici, am telo bici, tu scuala perscava câte, tu ai. Tu îți mă pasuchi la mixe, ba, magram are septembrie. Vai me ara nairat, es ce mi da zakosi, da cistuis, da zukastuis, aris daguiane buli. Pirveleptan interviuși Sapirispiro Samtkitseps Iașulis clinicis directori. Ivane Chhaidze cu obneba rom protocoli uke momzadebulia. Documentis sabolo versia ki dasamtkitseblad guideline-ebis sapchoshia gadagzavneli. Tu Iașulis clinicis khemtsvanels daujerebt akondroplaziis diagnozis mkone bavshobis samkurnalo protokoli momdevno kuiras damtkitsdeba. Pirvelebis shekitvaze rodis ikneba tsamali. Medikosi praktikulad ambobs rom es khelisuflebaze araa da მოკიდებული დამოკიდებულია მედიკამენტის წარმოებელ კომპანიაზე. Protocolul Sabolo versia, გადაგზავნილია guideline-ების საბჭოზე, შესაბამისად Sabolo varianti დამტკიცებული იქნება მომდევნო კვირის დასაწყისში. ბატა ხო ივლისამდე იყო, მაინც რატო ვერ მოხერხდა თუ რა დროში ჩატარდა? Guideline-ი 20 ივლისამდე იყო, შესაბამისად 20 ივლისის პროტოკოლი დაეგზავნა საბჭოს წევრებს. Სამათან დაკავშირებით შეგვიძლია თქვა როდის შემოვა უკვე? Ara, წარმასთან დაკავშირებით როდის შემო, ეს არის უკვე წარმოებელ კომპანიასთან მოლაპარაკების საგანი და შესაბამისად ამ ინფორმაციას ლურჯ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო. მაგრამ მოლაპარაკებები მიდის და მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს ამ თემაზე მუშაობა. Tvilisi Leonidis kuchaze sagamodzebo mokmedebebi chaatares. Politsia arqobs vin gamoiqena tsetsxsroli araghi da vin chaagdo atobit adamianis tsitsotsqlis saptqeshi, rotsa avtomobilidan umisamartod isroda. Gamodzieba shinagan sakmeta saministrom dges daiqo. Mas shemdeg rats ambavi chvenma arkhma gaakhmaura. Pirvelebma chaatsera tvit mkhilvelebi. Intervyuebidan ki irkova rom khortsilis eskortis mankanebidan sulmsire 6 jer gaisroles. Mokhalakhebs akhte ichvi rom tbilisi și გავლენიანი პირის ქორწილი იყო. Ჩვენი რესპონდენტების მტკიცებით ავტომანქანებიდან ერთ-ერთ საშვი ჰქონდა. Მაყრიონი გარდა იმისა, რომ ცეცხლსასროლი იარაღიდან ჰაერში ისროდა, არღოვდა საგზაო მოძრაობის წესებსაც. Შემთხვევით, ანუ მოგვესმა სიგნალების ხმა, რამაც მიიქცია ჩვენ ყურადღება და ჩავთვალეთ, რომ იყო ქორწილი. Თუმცა, დავინახეთ ცოტა ხანში მანქანა, რომელიც მოძრაობდა ძალიან უხეშად, კანონის დარღვევით. Targovit, საგზაო წესების targovit, და უცებ გაჩერდა შუაში ეს მანქანა არ იხარა, წიმჯომი ორი მამაკაცი, ამოიღო ორი სასროლი იარაღი და ორივე მხრიდან მოხდა გასროლა. Დაახლოებით იყო 3-3 გასროლა ამ ორი იარაღიდან, ანუ დაახლოებით 6 გასროლა. Ამ მანქანას ჰქონდა საშვი და რადგან ასე უხეშად მოძრაობდა, ანუ თავთვალეთ რომ რაღაცა წარმოადგენდა და ფაქტი იყო ის, რომ ამ სროლის შემდგომ დავინახე უკან მომავალი პოლიციის მანქანა, რომელსაც არანაირი რეაგირება ამ ყველაფერზე არ ჰქონია. მე შემეშინდა, გაიგე? ხო.
Rusatis mashtaburi izolatsia gzeldeba, magram akhlam tavari kitva raz gaaketebs sakartvelo. Shtatebis mier sanktsirebuli yunistri didi albatobit akhal finansur khvrels mozebnis imistvis rom sakartveloshi mqopma rusebma rusatis federatsiidan gadmoritskhuli pulis ageba moakherkhon. Ekonomistebi atskhadeben rom tu kartuli otsneba am datmobaze tsava es kveqnistvis didi reputatsiuli ziani ikneba. Ძალიან ბევრი სხვა პლატფორმა, რომლითაც შესაძლებელია ფულის და ფულის გზავნილებისაც თავარკად გამოგზავნა, საქართველოსი შესაძლებლად მომხმარებლები გადალაგდებიან სხვა პლატფორმებზე, მაგრამ ჩვენც ეს უნდა იყოს ერთ-ერთი გაკვეთილი იმის, თუ როგორ არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული რუსულ ფინანსურ ინსტიტუტებზე, ზოგადად რუსულ ეკონომიკაზე, რუსეთში ექსპორტზე, რა ვიცი, რუსეთიდან ტურისტებზე და ასე შემდეგ, რადგან ეს ქვეყანა არ არის ტიპიური საბაზრო ეკონომიკის ქვეყანა. დღეს უკვე არსებული სანქციების ქვეშ უნისტრიმი თავისთავად გამონახავს ახალ შავხვრელებს, სწორედ აქ არის მთელი რისკი, რომ საქართველო არ გახდეს მორიგი ფინანსური შავხვრელის ნაწილი და რუსეთის სანქციების გვერდში ავლაში დახმარების ინსტრუმენტი. ასევე საქართველოში ხორციელდება ფინანსური ტრანსფერები ზალატაია კარანას მეშვეობითაც თავისთავად პრობლემაა, შესაბამისად ამ მოცემულობით კიდევ ერთხელ დადგება ის საკითხი, რომ საქართველო კვლავ დაეხმარება რუსეთს სანქციების გვერდით ავლაში და ეს კვლავ გამოიწვევს საქართველოს მიმართ ნეგატიურ ნოტას დასავლურ ცივილურ სამყაროში. პირველ რიგში ხელისუფლებას, მაგრამ ყველა სხვა დანარჩენსაც კარგად უნდა ესმოდეს, რომ რუსეთთან ფინანსური, ეკონომიკური და სხვადასხვა ტიპის ურთიერთობები არის საფრთხის შემცველი და პოტენციურად ძალიან დიდი ზიანის მომტანი, მაგრამ ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც პირდაპირ იღებს დავალებებს კრემლიდან და ემსახურება პუტინის რუსეთის ინტერესებს, შესაბამისად მათ არ აინტერესებს ქართველი ხალხის ინტერესები. ბუნებრივია, რომ დასავლეთი არ დაუშვებს საქართველოს ხელისუფლების ამ მეშვეობით რუსეთმა თავი აარიდოს საერთაშორისო სანქციებს. Მე მიმაჩნია, რომ ქართული ოცნების პირობებში შეუძლებელია აი ამ ხრელების ამოვსება, იმიტომ რომ ქართული ოცნება კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აბსოლუტურად შეგნებულად ეხმარება კრემლს, რომ თავი დააღწიოს საერთაშორისო სანქციებს. Rico, ერთ-ერთია, ვინც იუნისტრიმთან თანამშრომლობა შეწყვიტა. Microsapinas organizatsia shtatebis gadaqotilebas momentalurad daemorchila da 3 dghis tsin gaukma sanktsirebul banktan kavshiri. Rico's khemzghoneli adesturebs rom filialebshi ukmaqopilo rusebis nakadi arzqdeba. Iunistrimi rusebistvis ert-ert qvelaze popularuli sistema pulis gadmoritsqvistvis. Radgan es kompaniya Amerikis shertebulma shtatebma shavsiashi sheiqvana mastan tanamshromloba shetsqvites kartulma bankebmats. Ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ დასანქცირებულია გარკვეული ეს ორგანიზაცია, თუმცა ოფაკს ჯერ კონკრეტული განმარტება და მიზეზები არ არის. როგორც კი შევიტყვეთ, ეს ბრძანება უკვე მეორე დღეს ეს უკვე გადაეცა სხვა ფინანსურ ინსტიტუტებს, მაგრამ ჩვენ შეწყვეტეთ ეს 3 დღის წინ, რომ ძალიან შეათ მოდიან მომხმარებელი, ცდილობენ ამ გზავნილის აღებას, ვეკითხებიან საწავიდან და ასე შემდეგ. თუ გზავნილი გადმორიცხული არის იუნისტრიმის სისტემის მეშვეობით, მინდა გაუსვა ხაზი, რომ ამ გზავნილის დღეს აღება საქართველოში შეუძლებელია, იმიტომ რომ ყველა ფინანსურმა ინსტიტუტმა გააჩერა. პირველ რიგში მომხმარებელმა უნდა დაუკავშირდეს თავის გამომგზავნს, და ამ გამომგზავნმა მიაკითხოს იმ ფინანსურ ინსტიტუტს, რომელმაც ეს თანხა გამოაგზავნა. ამ მომენტისთვის ორი სისტემა არის დარჩენილი სოფო, ეს არის კორონა და ეს არის კონტაქტი, ანუ ეს არის ორი ლეგალური გზა.
Goris Merias procuraturași uchivian Lado Khinchegashvili suchebas moutsavs axsnas, ratom iqeneben sajaro mokhelebi meris mankanebs piradi saqiroebebistvis. Ramdeni Lari Zaralina kha adgilobrivma munitsipalitetma magalitad gakharjuli saqovis gamo. Saqivris asli gadagzavnilia antikorruptsiul saagentoshits. Opozitsia pirdapir ambobs rom saqezia tanamdebobis borotad gamoqeneba da ara miznobrevi kharjva. Gheorghi Dvalishvili ukve shekhvda adgil Brivă opoziția Gheorghe Pirdapirete Tiahnata, ce în acela vim copebit Goris municipalitatis, meriista, gubernis, autoparkis mim debare teritoria ze operatos Tchovkat și Guachenos, autoparkis teritoria, oficialul document a bismihaduit Goris meriista, gubernis, balans, se jam și aris 87 automobili, logicurat, are sa mușa odres, im șetua și tu kitanam de bobis pirebi, pira dimis de bistui, sa arihe neben, automobile, zac 87 automobili unde ai gos, gacere bune, tum țarogoți, ma dote pe pironism acurebeli, cadre și hedav, zeti și Aduitați așcararis, automobile bi simțire, acad gilze, are să amușa o drăzc, vira drăzc, acere bulu, am holut, tertmeti automobili, acedem gamul din are ce deba, saputul lui Anieci Rom, magal tana de bobi spire bi, ca neben, am meris, da gubernis balanze, are să bulu automobile, spira dimis nebis, tu isi rogoți, politico să bida, corupții, sculevre bi, am boben, Unde ar se bobda, politicuri neba, emisatui srom, ce s-a ba misi pirebi, tana de bobi pirebi, romlebiți, canon sa argoeven, da isa gionda, pascus keba și miecen, drogoț, ucoi agnișne, tagrișne, usakit hne, da kaf și rebit adgilobrivima media sa șoaliba, mozaica, ucoi gamza, da gagzavna, sa civari, procuratura și sa civis asli a seve, ca igzavna, sa hemci po usar tobi sam sa horis, anticorupțiul sa agentoșit. Ეს რა თქმა უნდა არის სამოხელეო დანაშაული და ამისთვის აუცილებლად უნდა დაისაჯონ თანამდებობის პირები. მაშინ როდესაც ავტომობილი გემსახურება სამსახურეობრივად არ გაქვს უფლება ამ ავტომობილით იაროს შენი პირადი მიზნებისთვის. Ამას ემატება ის რომ ბენზინებს რომელსაც ასხავენ აუზში ასხავენ იმაზე მეც ვიდრე აუზი იტევს. Ანუ ეს იმას ნიშნავს რომ იპარავენ ბენზინს. Გორის მერის სტრუქტურებში ერთად მუშაობს 2858 ადამიანი. Ანუ გორს ეტყობა რომ ყოველ დღე 2858 ადამიანი მუშაობს გორის განვითარებისთვის. Ამ აიპებში დასაქმებული ადამიანებისთვის ყოველწლიურად იხარჯება 17 მილიონი ლარი. Ეს თანხა აკლდება გორის მოსახლეობას. Ანუ გორის მოსახლეობა შეუძლია ყოველწლიურად 17 მილიონ ლარზე მეტი ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიიღოს, მაგრამ ვერა, რადგან ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა იმ რომ მისი პარტიული აქტივი დაასაქმონ საჯარო სამსახურებში და შემდეგ ეს პარტიული აქტივი სახელმწიფო მანქანებით დაქრის საკუთარ ასე ვთქვათ სიამოვნებისთვის. Როდესაც ყოველწლიურად იზრდება სოციალურად დაუცველთა რაოდენობა, რომლებსაც ელემენტარული საკვები პროდუქტების და მედიკამენტების შეძენა უჭირთ საკუთარი შვილებისთვის, აი ამ ფონზე გორის მერის მაღალჩინოსნები ბიუჯეტიდან ხარჯავენ ძალიან დიდ თანხებს იმისთვის, რომ შეიძინონ ზვირადღირებული ავტომობილები, იმისთვის, რომ კომფორტულად გადაადგილდნენ და საკუთარი კომფორტი შეიქმნან მოსახლეობის, საკუთარი მოსახლეობის ხარჯზე. Ეს პრობლემა იწყება საკანონმდებლო ჩარჩოდან, რომელიც საჯარო მოხელეებს ხელფეხს უხსნის და აძლევს შესაძლებლობას თანხების ესე არამიზნობრივად გამოყენების და ადმინისტრაციული რესურსების საკუთარი კეთილდღეობისთვის მორგების გზაზე. ხელისუფლება ნებას არიჩენს, რომ ბიუჯეტს უფრო მეტი პასუხისმგებლობით მიუდგეს. ქართული ოცნება ცდილობს, რომ საჯარო მოხელეებს შეუქმნას სასათბურე პირობები, რათა შემდგომში ეს ადამიანები გამოიყენოს არჩევნებზე და სხვადასხვა ამ პროცესების დროს, რომელიც ხელისუფლების შენარჩუნებას უწყობს ხელს. მაღალჩინოსნები მოსულები არიან იმისათვის, რომ თვითონ მოირგონ კაბინეტები, თვითონ მოირგონ ეს მანქანები და თვითონ მოიწყონ ეს ცხოვრება. Როგორც რუსეთში მიდის, რა მართლობაც არის რუსეთში, რომ იმ სახელმწიფო მანქანებით დადიან რესტორნებში და დადიან 1000 საქმეს აკეთებენ, იგივე ანალოგიურად არის დღესაც რა. Რუსული მეთოდებით მართავენ საქართველოს რუსეთიზაცია უნდათ. Როგორც ოპოზიციისგან და სამოქალაქო საზოგადოების გამო ისმინეთ, გარდა იმისა, რომ გორელი მაღალჩინოსნები არ ყვევენ კანონს, მათი საქციელი, რომ ისინი სამსახურებრივ მანქანებს იყენებენ პირადი მიზნებისთვის, მორალურადაც გაუმართლებელია, რადგან გორს უამრავი სოციალური და ინფრასტრუქტურული პრობლემა აქვს, რომლებიც დღემდე მოუგვარებელი რჩება. ეს გიორგი დვალიშვილი იყო, მადლობა გიორგი.
Să informații o să agentă muzaică, schel și ceau vordam, că ți-a bule băbirom, uitați din de barom, goris, meris, tanem, șomle, bisam, sahure, obruman, ca nepsara, samușeau, perioci, iradim, iznebistui, sireneben. Să am cepă pulit, n-a redisat, o uit, da, meris, automobile, bitadien, zroazem, tași, sa shoppingut, da, sa seirnut. Holod, eirt, cel și manca nebis, ridoaze, muvlasa, da, sațuav, ze budget, idan, eirti, milioni, laria, da, hartuli. Oțnebis, heli, suplebis, armomat, genabiam, automobile, psara, sam sahure, stui, saramit, iradim, მიზნებისთვის იყენებენ. Ხოლო ერთ წელში ადგილობრივი ბიუჯეტიდან დახარჯული არის 1 მილიონი ლარი. Ამ თანხით გორის მერიამ შეიძინა ახალი ავტომობილები, საწვავი, დაზღვევა და ტექნიკური მომსახურება. Და ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ავტომობილებს ადგილობრივი ხელისუფლების მაღალჩინოსნები მოიხმარენ პირადი მიზნებისთვის. Ადგილობრივი ხელისუფლების საქმიანობაში იკვეთება სისხლის სამართლის რამდენიმე დანაშაული. Ერთი არის ძალაუფლების ბოროტად გამოყენება, მეორე არის სახელმწიფო საკუთრების მითვისება და იკვეთება სისხლის სამართლის კოდექსის გათვალისწინებული დანაშაული, როგორც არის მითვისება ან გაფლანგვა. Ამ შემთხვევაში საუბარია საბიუჯეტო სახსრების მითვისებაზე, რამდენადაც კონკრეტული თანამდებობის პირების ბიუჯეტის საბიუჯეტო ბალანსზე მყოფ ავტომობილებსა და საწვავს იყენებენ პირადი მიზნებისათვის. გარდა ამის ასევე შესაძლებელია გამოიკვეთოს სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება. აქტებით დასტურდება, რომ ეს ადამიანები პირადი მიზნებისათვის იყენებენ საბიუჯეტო სახსრებს. Ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის ეთერში ვბრუნდებით 5 საათზე. Დღის ყველა სიახლეს გაიცანეთ ჩვენს ვებგვერდზე TV პირველი.